სამთავრობო კომისიის ყოფილი წევრების დაკავებას ყოფილი მმართველი პარტიის ლიდერები აქციით აპროტესტებენ. ოპოზიცია დარწმუნებულია, რომ 17 აგვისტოს აღძრულ სისხლის სამართლის საქმეს პოლიტიკური სარჩული და წინასაარჩევნო დატვირთვა აქვს. მთიან ყარაბაღში მიმდინარე შეიარაღებული დაპირისპირების კონტექსტში ოპონენტები მმართველ გუნდს ანტისახელმწიფოებრივ მოქმედებაშიც ადანაშაულებენ და დაკავებულ პირთა სასწრაფოდ გათავისუფლებისკენ მოუწოდებენ. მსგავსი შეფასებები კატეგორიულად მიუღებელია ქართული ოცნებისთვის, რომელიც მძიმე ბრალდების ისტორიული დოკუმენტები და ექსპერტიზის დასკვნებით გამყარებას ცდილობს. ძველი სამთავრობო კომისიის მისამართით მწვავეა საპატრიარქოს წარმომადგენლის პოზიციაც. საპროტესტო აქცია სოლიდარობის ფორმად ოპოზიციური პოლიტიკური პარტიების ლიდერებმა და სამოქალაქო აქტივისტებმა მას შემდეგ აირჩიეს, რაც ცნობილი გახდა, რომ უცხო ქვეყნისათვის საქართველოს ტერიტორიის ნაწილის გადაცემისკენ მიმართული მოქმედების ბრალდებით მთავარმა პროკურატურამ საზღვრის დამდგენი კომისიის 2 ყოფილი წევრი დააკავა. დღეს საღამოს მთავარ პროკურატურასთან შეკრებილმა რამდენიმე ოპოზიციური პარტიის მოძრაობა სირცხვილიას გაბედესა და შეცვალეს წევრებმა ივერი მელაშვილისა და ნატალია ილიჩოვას დაკავება პოლიტიკურ დაკვეთად შეაფასეს. კიდევ ერთი უტიფარი და ბინძური მცდელობა, რომ მოახდინოს ოპოზიციის დისკრედიტაცია. და აი მოიგონეს ესეთი შეთხზული ყალბი ბრალდება საქართველოს მიწების თითქოს და გაყიდვასთან დაკავშირებით. რეალურად ეს ყველაფერი მხოლოდ ხაზს უსვამს იმ ფაქტს, რომ საქართველოს პროკურატურა ატარებს პოლიტიკურ დაკვეთებს და ეს ორგანო მთლიანად ემსახურება ერთი ადამიანის ინტერესებს. ეს ვნახეთ დღეს მხოლოდ, რადგან ლოგიკური იმ ბრალში, რომელსაც გავეცანი, რომ მოვასწარი წაკითხვა, ფაქტობრივად არაფერი ეწერა. მთავარ პროკურატურაში მიმდინარე გამოძიება და საქმეზე 2 ადამიანის დაკავება დღის განმავლობაშიც პოლიტიკური შეფასებების მთავარი თემა იყო. ოპოზიციის ნაწილი აცხადებს, რომ საქართველო-აზერბაიჯანის სახელმწიფო საზღვრის დამდგენი კომისიის ყოფილი წევრების დაკავება აბსურდულია და ხელისუფლება მას წინასაარჩევნოდ იყენებს. ნაციონალურ მოძრაობასა და ევროპულ საქართველოში მიაჩნიათ, რომ საქართველოს ხელისუფლების განაცხადი წინა ხელისუფლების დროს მეზობელი ქვეყნისთვის ტერიტორიების გადაცემის შესახებ სომხეთ-აზერბაიჯანის დაპირისპირების ფონზე რეგიონში დამატებით საფრთხეს აჩენს. რომ აბსურდულია განაცხადი, რომ შეთანხმება არის მიღწეული რაიმე ტერიტორიების გადაცემაზე, მაშინ, როდესაც ჩვენ ვიცით, რომ მიმდინარე რეჟიმში არის მოლაპარაკებები საზღვრის დელიმიტაციის და დემარკაციის საკითხზე საქართველოს და აზერბაიჯანს შორის. ამ პროცესში დღეს, როდესაც აზერბაიჯანი იმყოფება საომარ მდგომარეობაში, საქართველოს ხელისუფლების განაცხადი, რომ აზერბაიჯანს გადასცა წინა ხელისუფლების დროს გადაეცა მათ რაღაც ტერიტორიები, საერთოდ გაუგებარია და დამატებით უზარმაზარ საფრთხეს აჩენს ჩვენს რეგიონში მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით. საერთოდ შინაარსიც კი არა აქვს ამ საქმეს, რომ ვითომ რაღაცა რუკის დამალვის გამო შესაძლებელი არის თურმე ადამიანი დაიჭირო და მე ალბათ ეხლა შეეცდებია რომ გავიდნენ წინა ხელისუფლების მაღალ შენოსნებზე. აი ჩვეულებრივი მარაზმია, ოღონდ მე ვარ დარწმუნებული, რომ არავინ აი ამ სისულელეს არ ჭამს საზოგადოებაში, ასე ვთქვათ, და არავინ ამას არ დაიჯერებს. მაშინ, როდესაც ოპოზიცია საქმის პოლიტიკურ სარჩულზე საუბრობს და დაწყებული გამოძიების მიღმა, 2 ქვეყანას შორის ვითარების დაძაბვის საფრთხეს ხედავს, საგარეო საქმეთა მინისტრი აცხადებს, რომ ეს არის საკითხი, რომელსაც აზერბაიჯანული მხარე გაგებით შეხვდა. საზოგადოებამ ძალიან კარგად იცის, რომ სულ ცოტა ხნის წინ, როდესაც ჩემი აზერბაიჯანელი კოლეგა საქართველოში იმყოფებოდა, ჩვენ ქონდა ძალიან შინაარსიანი და დეტალური საუბარი სწორედ ამ დემარკაცია დელიმიტაციის პროცესთან დაკავშირებით და მოლაპარაკების დროს აზერბაიჯანელ კოლეგებს გაუზიარეთ ის ახლად აღმოჩენილი გარემოებები, ახალი კარტოგრაფიული მასალები, რუკები, ასევე საექსპერტო დასკვნები და შესაბამისი განმარტებებიც მივეცით მათ, რომ ეს არის, რა თქმა უნდა, ის რომ ჩვენი პოზიციები გადაიხედავთ და არანაირად არ იქნება, არ უნდა იყოს აღქმული, რომ ჩვენ მათ მიმართ რაიმე პრეტენზია გვაქვს და მათი მხრიდან ამას აბსოლუტურად ნორმალური და სრული გაგება ჰქონდა. მაშინ, როდესაც მთავარ პროკურატურაში გამოძიება უმძიმესი მუხლით მიმდინარეობს, თემა კი პოლიტიკური შეფასებებისა და განცხადებების საგანია, ისევ აქტუალური გახდა ყოფილი მაღალჩინოსნების მიერ წლების წინ გაკეთებული განცხადებებიც, სადაც ისინი ცდილობდნენ დაემტკიცებინათ, რომ უდაბნოს მონასტრის ტერიტორია აზერბაიჯანს ჯერ კიდევ საბჭოთა კავშირის დროს გადაეცა. გარეჯის კომპლექსის იმ ნაწილს, რაც შეეხება
ამასთან დაკავშირებით შეგახსენებთ, რომ ეს საქართველოს კავშირის დროიდან მოყოლებული არ იმყოფებოდა საქართველოს საზღვრებში და არის სწორედ აზერბაიჯანულ ტერიტორიაზე. ლაპარაკი არის არა ამ ცენტრალურ კომპლექსზე დავით გარეჯის, არამედ რამდენიმე კილომეტრით მისგან დაშორებულ მცირე ნაგებობაზე, რომელსაც ქვია უდაბნოს კელიები. და საბჭოთა კავშირის დროიდან ეს უდაბნოს კელიები, ეს ნაწილი მიაკუთვნეს საბჭოთა პერიოდში აზერბაიჯანს. როცა მეგობრულ სახელმწიფოზე აზერბაიჯანზეა საუბარი, ლამის ომის გამოცხადებისკენ მოგვიწოდებდნენ ამ დღეების განმავლობაში და მოითხოვდნენ აგრესიულ პოლიტიკას და რატო გააკეთა საგარეო საქმეების რომ ესეთი ზომიერი განცხადება. ეს არის ილუსტრაცია, ამას მეტი ვერაფერს ვერ დავარქმევ მე. იმიტომ რომ მეგობრულ სახელმწიფოსა და მტულ სახელმწიფოს შორის განსხვავება არის სწორედ ის, რომ მეგობრები როცა წარმოიშვება ხოლმე რაღაც პრობლემები ან საკითხები და ეს ხდება მეგობრებს შორის, მოლაპარაკებების გზით ცდილობენ მის გადაწყვეტას. წარსულსა თუ აწმყოში გაკეთებული პოლიტიკური განცხადებების პარალელურად ოპოზიციაში ეჭვობენ, რომ გამოძიების ერთ-ერთი მიზანი წინა ხელისუფლების მაღალჩინოსნებისთვის, მათ შორის ყოფილი პრეზიდენტისთვის მორიგი ბრალდების წაყენებაა. სწორედ მიხეილ სააკაშვილი იყო ერთ-ერთი პირველი, ვინც თავი გამოძიების მთავარ ადრესატად დაასახელა და რამდენიმე დღის წინ პროკურატურის მიერ გავრცელებულ განცხადებას ასე გამოეხმაურა. ისინი აპირებენ, რომ ჯერ ალაპარაკონ ყოფილი საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე მანჯგალაძე, რომელიც იტყვის, რომ მან რაღაცა დავალებები მიიღო ჩემგან თუ სხვისგან ამ ტერიტორიების გასხვისების. შემდეგ ისინი აპირებენ გამოიყვანონ მოსკოვში მცხოვრები აზერბაიჯანული ეთნიკური წარმომავლობის ადამიანები, რომელიც იტყვია, რომ ფული გადაიხადეს 70 მილიონი თუ 80, რაც დაიბადება FSB-ს პროპაგანდისტების და ივანიშვილის თავში ამ მიწების გასხვისებისთვის და მე ამაზე ააგებენ თელ ამბავს, რომ ჩვენ გავყიდეთ ქართული მიწა. მიხეილ სააკაშვილისა და საქართველოში მყოფი მისი თანაგუნდელების ეჭვების საპასუხოდ მმართველ გუნდში აცხადებენ, რომ გაიზრდება თუ არა ბრალდებულთა რაოდენობა და ვის მიმართ რა კითხვები არსებობს საქმის ირგვლივ გამოძიებამ უნდა დაადგინოს. წარმოდგენა არ მაქვს ბრალდებულების იქით ვინ შეიძლება მიეცეს პასუხისმგებლობაში. მე წარმოდგენა მაქვს ზუსტი და დარწმუნებული ვარ, რომ ნაცმოძრაობა არის ის მოტორული ძალა ამ ქვეყანაში, რომელიც ასეთ დანაშაულებს უშვებს როგორც მინიმუმ. დღეს როგორც პასუხისმგებლიანი ადამიანი, მათ შორის არ მხოლოდ პოლიტიკოსი, პასუხისმგებლიანი იურისტი არ ვამბობ წინასწარ რა შეიძლება მოხდეს, იმიტომ რომ ამისი ვარაუდის მე არ შემიძლია. ამისი ვარაუდი შეუძლია ვერსიის დონეზე გამოძიებას პროკურატურას და ეს ვარაუდები თუ გამოითქმება, ეს გამოითქმება სამართლებრივი გზით და სისხლის სამართლის საქმის ეგიდით. მაშინ, როდესაც ოპოზიციის ნაწილი საგამოძიებო უწყებას, გამოძიების დაწყების გამოაკრიტიკებს და საქმეს პოლიტიკურს უწოდებს, განსხვავებულია კიდევ ერთი ოპოზიციური პარტიის პოზიცია. პატრიოტთა ალიანსის ლიდერი ირმა ინაშვილი მიიჩნევს, რომ გამოძიების ფარგლებში უნდა დაიწყოს კიდევ უფრო მასშტაბიანი გამოკითხვები. ძალიან კარგია, მეტი უნდა დააკავონ. ჩვენ წლების მანძილზე ვსაუბრობთ იმაზე, რომ სააკაშვილის პერიოდში მოხდა დავით გარეჯის დათმობა და გაყიდვა. საქართველომ და აზერბაიჯანმა უნდა შეინარჩუნონ კეთილმეზობლური ურთიერთობა, მაგრამ დავით გარეჯი გაყიდა სააკაშვილმა. და ამაზე უნდა დაიწყოს ფართო მასშტაბიანი გამოკითხვა. ორი კი არა, შეიძლება 22 პოლიტიკური ბრალდებებისა და შეფასებების პასუხად მმართველ გუნდში ამბობენ, რომ გამოძიება, რომელიც მთავარ პროკურატურაში თვეზე მეტია, დაიწყო მხოლოდ საქართველოს შიდა სახელმწიფოებრივი საქმეა და ოპონენტების განცხადება, რომ ამან შესაძლოა ორ ქვეყანას შორის ურთიერთობა დააზიანოს, საფუძველს მოკლებულია. აცხადებენ, რომ აზერბაიჯანი სტრატეგიულ პარტნიორად რჩება და მმართველი პარტია დარწმუნებულია, რომ საკითხზე მსჯელობა ორივე ქვეყნის ინტერესების გათვალისწინებით მოხდება. ყოველგვარი პროვოკაციის თავიდან ასაცილებლად განსაკუთრებით ჩვენი ოპონენტების გასაგონად ვიმეორებ, ეს არის საქართველოს შიდა საქმე და პრინციპულად დაუშვებელია ამ თემის პოლიტიზირება, მით უმეტეს საქართველოს-აზერბაიჯანს შორის ურთიერთობების დამაზიანებელ კონტექსტში განხილვა. შესაბამისად, ნებისმიერი ასეთი მცდელობა მხოლოდ მათი ავტორების რეალური ანტისახელმწიფოებრივი მიზნების ლუსტრაცია იქნება და საქართველოს ინტერესების წინააღმდეგ გადადგმულ ნაბიჯად იქნება შეფასებული. რა თქმა უნდა, იქ თუ არსებობდა დანაშაულის შემადგენლობა, ყველა პირობის დაცვით და ყველა პოლიტიკური მდგენელის მიუხედავად, რა თქმა უნდა, პროკურატურა ვალდებული იყო ეს გამოძიება დაეწყო და დაასრულოს, ასევე ვალდებულია. განსაკუთრებით ვალდებულია მაშინ, როდესაც საქმე ეხება ქვეყნისთვის ძალიან სენსიტიურ საკითხს და უამრავ კითხვას აჩენს ჩვენს მოქალაქეებში და ჩვენს მოქალაქეების ყურადღების ცენტრში ექცევა. ამიტომ აქ კითხვა, რატომ ეხლა ან რატომ ასეთი ფორმით აბსოლუტურად მიუღებელია. იმიტომ რომ საქმე ეხება
შემადგენლობას დანაშაულის, რომელიც ეხება ასევე ქვეყნის ინტერესებს. საქმის პოლიტიზებას და წინა საარჩევნო პროცესთან მის დაკავშირებას გამორიცხავს საქართველოს საპატრიარქო. საპატრიარქო საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსი ამბობს, რომ ამ თემაზე ეკლესია უკვე 15 წელია საუბრობს. არა მხოლოდ ქვეყნის შიგნით, არამედ საგარეო პლატფორმებზეც და გაუგებარია, რატომ უკავშირებს პოლიტიკოსთა ნაწილი დავით გარეჯის თემას საპარლამენტო არჩევნებს. დღეს, როდესაც სახელმწიფო ამაზე რეაგირებს, ეს არის შედეგი იმ ქმედებებისა, რომელსაც ეკლესია ახორციელებდა ბოლო 15 წლის განმავლობაში და ძალიან ხელოვნური არის დაკავშირება რაიმე საარჩევნო ან მეზობელ ქვეყნებს შორის მიმდინარე პროცესებთან. უცხო ქვეყნისათვის საქართველოს ტერიტორიის ნაწილის გადაცემისაკენ მიმართული მოქმედების განხორციელების მუხლით მთავარმა პროკურატურამ გამოძიება აგვისტოში დაიწყო. დღეს კი ცნობილი გახდა, რომ საგამოძიებო უწყებამ ამ საქმეზე 2 პირი დააკავა.